Cenazia. Mobrzandit. Lela. Ho. Ro. Lela me var. Es gamogigzavna katsma mekhute rigidan, kho. Ხო და ესე თქვა, თუ ძალიაო ხვალსაღამოსო რესტორანში წამოყვესო. კარგი სიამოვნებით ხო გადაეცი. დიდი მადლობა. აი გიმელა გენაცალე კარგი. კარგი. მობრძანდით. ლელა მე ვარ. ხო. ლელა ეს გამოგიგზავნა კაცმა მეოთხე რიგიდან. აა. ხმელი კაცი იყო. ხო და ესე თქვა, ამ შაბათ კვირასო გავდივარო ქალაქგარეთო და ჩემთან ერთად თუ წამოვალო პიკნიკზეო. კი. ხო, ნომერი მანწერია. აუცილებლად ხო უთხარი. დაურეკა. დაურეკა. კარგი ლელა გენაცალე. მშვენიერი პიკნიკი. პიკნიკი კარგი. Обрзандит. Лела. Хо. Лела. Хо, моди. Куарицли. Ара, ара, моди. Хо, Лела. Хо. Виса, ракуя. Шენი кмари იყო მოსული. Хо. Хо, да, эсе თქვა, ყველაფერი ვიციო. Хо. დამაბარა გადმომეცა. Хо, да, სახშიო, თუ უნდა აღარ მოეთრესო. Хо, да, ესენი გამომატანა და რა ვიცი მე. ვიცი. Ну, эсეც. Хо, ესენი გამომატანა. Да ისო. Шебозо. Дади да гадаецი, შევირო, მაინი, მათხოვაროთ. კარგი ძილა, კარგი.